ბოლო პერიოდში პრეზიდენტი განსაკუთრებული მოწოდებების სიმაღლეზეა. დავით გარეჯაში დატრიალებული ამბები მხოლოდ ერთი დეტალია. უკვე წლებია დედა ბუდიანა დატრიალებს მთელს ქვეყანას და მსოფლიოს შეღაღადებს. გაიგეთ ხალხო, საქართველოა თვითონ აგრესორი და საკუთარი მოსახლეობა ისეთ დღეში ჩააგდო, ისეთ დაბომბა მშვიდობიანი მძინარე ქალაქი, რომ საწყალი რუსეთი იძულებული გახდა საპასუხო ომი გაეჩაღებინაო. უმაღლესი მთავარსარდლის დაკრულზე ცეკვა ახლა გენერალური შტაბის ხელმძღვანელმაც დაიწყო და გამოაცხადა, რომ თურმე აფხაზეთის და სამაჩაბლოს ომი ჩვენი შიდა სამოქალაქო დაპირისპირებაა ყოფილა და რუსეთი არაფერ შუაში იყო. რუსეთი კი არა, ჩვენ საქართველო ყოფილვართ აქ სიტუაციის მთავარი ამრევი შიგნითაც და გარეთაც. სულ რამდენიმე თვეა, რაც სალომე ზურაბიშვილი ქვეყნის პრეზიდენტად დასვეს და უკვე რამდენი მიმართულებით დაითვალეთ, რამდენი მიმართულებით მოასწრო გასროლა. წარსულსაც თავიდან გვიწევს, აწმყოსაც ქვის აღიჩრებს და კიდევ სამომავლოდ გვიფუჭებს პარტნიორებთან ურთიერთობებს. ასეთი რაზე დამეჭირა ერმილე. აქეთ საქართველოს დიდი ხნის მეგობარი ბაიდენი გადავიკიდე, როცა მძინარა უძახე. იქით ტრამპი ამერიკული ბაზების განლაგებაზე, რომ წინასწარ მტკიცე უარი. აქეთ ალიევი, რომელსაც საზღვრის გადაწევა მოუთხოვე. იქით ეკა ბეჟანიშვილის დედა და ჭოველიძის მამა, რომლებიც უბრალოდ დავივიწყე. მოკლედ მაგრად ვიმუშავე. არჩევნებიდან 5 თვეც არ გასულა და შედეგი მაქვს უზარმაზარი. არ ვიცი რა შემო ერმილე, მაგრამ რაღაც ისეც დავაჭირე, რომ საკუთარი აპარატის უფროსი გამექცა. საარჩევნო შტაბის უფროსმა კი კინაღამ ისის თქვა, მაგ ხალხს საერთოდ არ ვიცნობო. ეხა პარტიასთან ჩემი თხოვნა იქნება, ნუ გავაიგიავებთ ალბათო სალომე. ზურაბიშვილსა და მართლ პარტიას შორის ხიდები იმ კალაძემ ჩაამტვრია, რომელმაც პირველ ტურში ჩაფლავები შემდეგ მთელი ქალაქის ძველი ბიჭები ფეხზე დააყენა თავად კი სხვა პარტიულ ლიდერებთან ერთად. პარტიული ლოგოტიპით, პარტიულ ბანერებზე გამოიჭიმა და მთელი ქვეყანა გადაალურჯა. სალომე, სალომე 48-48ო. ახლა აღარა ურიოთ ხომ? ახლა აღარ მოგწონ ზურაბიშვილის ოცნება. ახლა აღარ ემთხოვა თქვენსას. ჩვენ მხარს უჭერთ სალომე ზურაბიშვილს. ის იქნება სამაგალითო პრეზიდენტი. არა მარტო რეგიონში, არამედ თავის წვლილს შეიტანს ევროპის პოლიტიკაშიც. ხმა მიეცით სალომე ზურაბიშვილს. ახლა რა უნდა დრას ერჩიან თავისივე პრეზიდენტს? შერცხვათ. ოღონდ იმ ხალხთან კი არავისას დაუნიშნეს, არამედ მაგალითად ჯო ბაიდენთან, რომელიც საპრეზიდენტო კამპანიას ჩაერთო და სალომე ზურაბიშვილმა, ამერიკული პრაიმერისის აღიარებულმა ექსპერტმა, საკუთარ ტვიტერში მძინარედ და უტვინოდ მოიხსენია. ტექსტი მართალია დონალდ ტრამპის შედგენილია, მაგრამ მართლა რომ გაგდეს ბაიდენი პრეზიდენტი, მე რესად მივდივართ? ზურაბიშვილი რომ წინასწარმეტყველად არ უქნია, მისი სოციალური ქსელებიდან აქამდე სჩანდა. 2012 წელს მიზაში ტრამპი ჰყავდა ამოღებული თავისი კახური პირდაპირობით. ეს ისეთივე ბრიყვია, რაც მისი ქართველი მეგობარი. ქართველი მეგობარი იქით იყოს და ლათინური ანბანი დაწერილი ეს კომენტარი ტრამპს თუ აქვს გადათარგმნილ წაკითხული და გულში ჩარჩენილი, იქნებ ამიტომაც უჭიანურდება თანხმობა სახელმწიფო ვიზიტზე ვაშინგტონში. მაგრამ ვიზიტი რომ შედგეს ამერიკელი ხალხის არჩეულ ამ ბრიყვთან, რა ექნება სალაპარაკო ივანიშვილის შერჩეულს? მის გახო მაინც არაფერი გვინდა. იქით რომ გვეხვეწოს ბაზებს ავაშენებს საქართველოში, ჯარს გამოუგზავნი და ფარა დაგიდგებითო. არ გვინდა. ეწყინოს ტრამპს, არა უშავს, მთავარია პუტინს არ ეწყინოს და კატიროვს კიდე. არ მგონია ეს რეკომენდირებული იყოს. არაა საჭირო გადავდგათ ნაბიჯები, რომლებიც შეიძლება პროვოკაციად იქნას აღქმული და ამასთან არ მგონია შეერთებული შტატები აქ სამხედრო ბაზის ქონისთვის მზად იყოს, რაც ყურადღებას მიიქცევს არა მხოლოდ რუსეთისგან, არამედ ტერორისტული მოძრაობებისგანაც, რომლებიც ჩვენს რეგიონში ძალიან აქტიური არიან. ჩვენ შორის არსებული ურთიერთგაგების საფუძველზე უნდა გავაღრმავოთ და გავაფართოვოთ თანამშრომლობა და არ გადავდგათ ნაბიჯები, რომლებმაც შესაძლოა სხვების რეაქციის პროვოცირება გამოიწვიოს. არ ვიცი შენ როგორ ჩემო ერმილე, ქვეყანამ კი შეიცხადა. ქვეყანას მოკლე მეხსიერება აქვს. აღარ ახსოვს, რომ ასეთები ქალბატონ პრეზიდენტს ადრე ბარემ 48 ჯერ აქვს ნათქვამი. ფრანგული სკოლის დიპლომატისთვის ტრანსატლანტიკური სკეფსისი თანდაყოლილი სენია. გასაგები და მისაღები, როდესაც ხარ ბირთული სახელმწიფო საფრანგეთის ჩინოვნიკი. მაგრამ როდესაც ხარ ოკუპირებული საქართველოს უმაღლესი მთავარსარდალი, მთავარი მოკავშირისთვის ასე მიწუწება უცნაურად ჩანს და უცნაურად კიდევ რბილადაა ნათქვამი ერმილე. 28 წლის განმავლობაში ჩვენმა ქვეყანამ 4 ომი გამოიარა. 3 სამოქალაქო ომი და 1 ფართო აგრესია რუსეთის სახელმწიფოს მხრიდან. ეს კი მართლა უცნაურად ჭირს. როდესაც ხარ თავდაცვის ძალების მეთაური, ანუ ქვეყნის მთავარი სამხედრო, სამვარსკვლავიანი გენერლობისთვის სრულიად დამსახურებულად მიიღწევია რუსეთთან ომებსა და საერთაშორისო ოპერაციებში ბრძოლით. უცებ კი ამტკიცებ, რომ 4-დან 3 სამოქალაქო ომი ყოფილა. თანაც ზუსტად იცი, უფრო ზუსტად ვალდებული ხარ, ზუსტად იცოდე, რომ ამ ვერსიის დაკანონებას პირველივე დღიდან შენი მტერი ცდილობს. და ხვალ ისევე დაგიმოწმებს, როგორც უკვე ძალიან მოხერხებულად იმოწმებს შენს უმაღლეს მთავარსარდალს, რომელმაც ბრიყვი ტრამპის მეგობარი ბრიყვი სააკაშვილის ჯიბრით 2008 წელს ფრანგული მედიის ფურცლებსა და ეკრანებზე, რასაც ქვია, ბევრი სატოპკე აუწია პუტინს.
დეტალები თუ გაინტერესებს ერმილე. ორჯერ თქვა, ამ ომის მთელი ალიაბალია ის არის, რომ ქართული არმია ამერიკელებმა საკუთარი ინტერესების გასატარებლად მოამზადესო. ქართულ სამხედრო ძალებს ბევრი ამერიკელი ინსტრუქტორი ყავს. ისინი სწავლობენ ვითარებას და როგორც მესმის ზედამხედველობენ ბაქო ჯეიჰანის სტრატეგიულ მილსადენს. კონფლიქტის მთავარი მიზეზი საქართველოს მომავალი სტრატეგიული ორიენტაციაა, ასევე იმედი, რომელსაც დასავლეთი გულისხმობს შეერთებულ შტატებსა და ევროკავშირს, საქართველოსა და კავკასიაზე ამყარებს ნავთობის მოპოვების საქმეში. საბრძოლო ზონაში ამერიკელები იმყოფებოდნენ. ქართული არმია ამერიკელი პარტნიორების შეიარაღებული იყო. ამერიკელი ინსტრუქტორები რომ წვრთნიდნენ, ესეც ფაქტია. და ეს საქართველოს ყოფილმა საგარეო საქმეთა მინისტრმა, საფრანგეთის მოქალაქე ქალბატონმა მერაბიშვილმა საჯაროდ განაცხადა. Путин რომ დაჭirdება გვარი აღარ შეეშლება და გვარიც უნიშნელოა. თავარია საკუთარ ამოცანას ზუსტად ასრულებს. გვასრულებინებს და გვისრულებს. რამდენიმე დღეა საქართველოსი განიხილავენ თემას ოკუპანტია თუ არა აზერბაიჯანი. ასე საუბრობთ ქვეყანაზე, რომელსაც ერთი კვირის წინ სტრატეგიულ მოკავშირედ თვლიდით, რომლის გადაუხდელი ვალიც გვაქვს 2008 წლის ომის დროს დახმარების გამო და რომლის გარშეც ფიზიკურად შეუძლებელია ნებისმიერი არსებული თუ პერსპექტიული რეგიონული ან ტრანსკონტინენტური სატრანსპორტო პროექტის განხორციელება. მათზე არის სულიერი დამღვა მუსულმანობის და ისტორიული მეხსიერება ჩვენ არ ვღალატობს და გვახსოვს, რომ ყოველთვის განსაცდელები აი ასეთი ქვეყნებიდან მოდიოდა. ტაოკლარჯეთში, თურქეთში, ყარაისველი და ჰერეთი აზერბაიჯანში, ლორეტაშირი სასომხეთში, სოჭი, აფხაზეთი, ახლა სამაჩაბლო რუსეთის მხრიდან ოკუპირებულია. ჩვენ ამას არ დავივიწყებთ არასოდეს. მე გაოცებული ვარ, რატო ვერ შეძლებს ჩვენო მესაზღვრება იქით გადასულიყვნა და დაესვათ ეს ტერიტორია. შენ კი გეხსომება, ჩემო ერმილე. იქამდე მეუფე იობაქიაშვილის კურთხევით რუსეთის მიერ 2008 წლის აგვისტოში ნასრული ბომბები ღვთისგან ნაკურთხად როგორ იქნა გამოცხადებული. ამიტომ ახლა რუსეთი რომ ახსენა უკვე კარგია. ოღონდ იმავე წინადადებასა და იმავე როლში, რაც აზერბაიჯანსა და თურქეთს მიაკუთვნა. მარტო განცხადებები აკმარა. ქვედებაზე უნდა გადავიდეთ. სარწმუნოება საქმის გარეშე მკვდარ არს. ჩვენ იქით უნდა შევედაოთ, რომ დავიბრუნოთ ბერთუბნის მონასტრის კომპლექსი. და ფაქტიურად ჩვენ უნდა განვაცხადოთ, რომ ჰერეთი არის საქართველოს. რუსეთის გარდა ყველა სხვა მეზობელს თუ კი ფლობს ისტორიულად ქართულ მიწებს. ამაზე 1991 წლიდან აქვს თავად ქართული სახელმწიფოს თანხმობაც, რომელმაც საკუთარი საზღვრები საბჭოთა რესპუბლიკის ტერიტორიით შემოფარგლა. ამ საზღვრებით ცნობს საკუთარ თავსაც, ცნობს გაერო და ყველა მეგობარი, ყველა გარდა რუსეთისა და ნიკარაგუას. და პატრიოტთა ალიანსისა, რომლის პოლიტიკური პლატფორმას თავიდანვე ის იყო, რასაც იო ბაქიაშვილი ახლა საჯაროდ ქადაგებს. ჩავთვალოთ ერმილე, რომ ალიანსის ყრილობა ზუსტად ამ დღეებში დამთხვევაა და არაფერი სხვა. და შემთხვევითია ისიც, რომ პოლიტიკური გუნდი, რომელიც ქვეყნის დაუცველობით არის უკმაყოფილო და უკლებლივ ყველა მეზობლისგან ტერიტორიების დასაბრუნებლად იბრძვის, იმავდროულად თავდაცვითი ხარჯების შემცირებასა და ნატოზე უარის თქმას ითხოვს. სამხედრო მიუმხრობლობა აუცილებლად, იმიტომ რომ ეს არის ერთადერთი გზა უსაფრთხოებისა დღეს. ყველაფერი ისე მიეწყო ერთმანეთს, უკვე ერმილეც კი ვეღარ გეტყვით, რას დააჭირა ასეც პუტინმა, რომ ყველა ერთბაშად მისენაზე ალაპარაკდა. ვიღაც სხვა არის მოსაძებნი, ვისაც ეცოდინება. არის ასეთი კაცი, ვისაც პასუხი თანამდებობრივად ევალება. ჰიბრიდული ომის ფარგლებში უცხო ქვეყნის სპეცსამსახურები მიზნად ისახავდნენ საქართველოში მცხოვრების სხვადასხვა ეთნიკური და რელიგიური ჯგუფების დაპირისპირებას, მოსახლეობაში ანტიდასავლური განწყობების გაღვივებას, საქართველოს ომხრივი ურთიერთობების გაუარესებას რეგიონის ქვეყნებსა და სტრატეგიულ პარტნიორებთან, ჩვენი ქვეყნის როგორც დემოკრატიული და სტაბილური სახელმწიფოს იმიჯის შელახვას და სხვა. იმ ყველაფრის შემდეგ, რაც მთელი კვირა ხდება, სუსის უფროსისგან ასეთების მოსმენა ახალ კითხვას აჩენს. Ну то ამადგან გულისხმობს ვინმეს. ეთნიკური და რელიგიური დაპირისპირება, ანტიდასალური განწყობების გაღვივება, ორმხრივი ურთიერთობების დაზიანება, ჰიბრიდული ომი. ყველაფერი ფაქტების დონეზე სახეზია. ძალაუნებურად გიჩდება განცდა, რომ ქვეყანას პატრონი არ ყავს. როგორც ჩანს, ეს ქვეყანა არის ჩვენი მისახედი და ჩვენი მოსავლელი. მინისტრი, ვიცე-პრემიერი და ახლა უკვე უსაფრთხოების საბჭოს მდივანი კიდევ გვემუქრა, მაგრამ იმან მართლაც ზემოთ ვინც არის, მთლად ასე არ გაგვწირა. ზუგდიდში ქართული ოცნების შტაბზე ერთი მეხის ჩამოგდებით ქვეყანაში ყველა პროცესის მართვა არ აუღიახელთ. მხოლოდ გაგვახსენა, ისევ აქვარ და ისე არ დაეცეთ სულით, რომ ეს ქვეყანა მხოლოდ გახარია ზურაბიშვილ, აქიაშვილ, თარხან მოურავ, ივანიშვილის წილხვედრი გეგონათ.